Kalbatonu, Nana, Kalbatonu, Marina, Kalbatonu, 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 Kalbatonu,
Gürbis. Ich habe einen linken Schlag erwähnt. Vater Fröhr, am Gürbis GmbH. Dürfer hat die Flucht. Administratis. Kontrollen. Meri, Armadis. Achal, Gürbis, Departamentis. Мис Афганаши, арамато омши да фронтзе, арамет дабрунебулс экономикаши мис Афганаши бევრი წვლილი მიგიძვით. მე ჩვენ კრიზისს გამიწვით ეკონომიკაში. მეთმა და მეთი არადის არბიშოლი თუ ჩვენ ხელი არ გავაკეთეთ და თუ ბევრი რაღაცა გასაკეთებელი არ გავაკეთეთ. კარგა ფიქრად. კარგა ფიქოთ ეს ხალხი. ვინ თქვენ დღეს მოგეფერათ? ჩვენ დღეს ჯვარში ვიყავით, ლიაში ვიყავით. ასე ტიპის ზეიმები ჩატარდა ობულში, ნაკიბულში, ჯგალში, ენგურ გარმა, ყველა სოფელში, ჩვალერში და ასე შემდეგ. მთელი რაიონის მასშტაბით ჩვენ ამაზე დავწერთ ექსი, გადაკეთეთ და როგორ ვეკნევი მეორე ჯერ არ დამყარებულა სატიმო ჯგუფის ზედება და სოციალური
My friend,
Davlotta çönü ben oluyorum. Davlotta. Ya gidin arkada hukukat. Çok çöktü. Спасибо вам, дорогие мои. Готовим на вестили вас. Поздравили все. Спасибо. Kadayıfın Argatipavit.
უგმეს მადლობა თქვენ და დიდი ხნის სიცოცხლე. დიდი ხნის სიცოცხლე. მადლობა. ბატონებო, ბატონო ვეტერანებო. ერთი წუთით მოვითხოვდით თქვენ ყურადღება. მე მინდა სულითა და გულით მინდა გადაეშევა. ერთიანობა და ჩამწერობა მინდა გისურვო. ერთი წუთით მომისმინეთ თუ შეიძლება. გაგლოცა. ხვამა ჩურდა გული. აი სულითა და გულით გადაეშევა. აი დღევანდელი სუფრა. მიცვლილია ჩვენ დაბი. აი ხალხის დაბი, რომელმაც ჩვენ ნანაწილი მშვიდობა მოგვიტანა. ჩილო ხოცაჩუმდა, ერთიანად იყავით, გახარებულად იყავით. მამ, მადლობას გეუნებით როგორც კომისარი, დღეს რომ ის ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენ გავამგზავრეთ ჩვენ საქართველოს შეიარაღებულ ძალებში, იმათი მოფერებისათვის ძალიან დიდი მადლობა. დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ თქვენ რო ზა დაულოცეთ იმ ბიჭებს, იმ პატარა ბიჭებს, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს, მეგობრებო. ოდა ღმერთმა თქვენი ნაცქვამი იმათ იმ სამსახურის გამავლობაში ყოველთვის გულთან მიეტანოთ და აი შეესრულებიოთ პირდაცვლად ის თავიანთი ვალი მოეხადონ. აი რომელსაც ჰქვია სამხედრო სავალდებულო სამსახური. Только пули свистят по степи, только ветер гудит в провода, тускло звезды мерцают. В темную ночь ты, любимая, знаю, не спишь, и у
детской кроватки тайком ты слезу утирали. Как я люблю глубину твоих ласковых глаз, как я хочу к ним прижаться теперь губами. Темная ночь разделяет любимая нас, и тревожная черная степь пролегла между нами. Верю в тебя, в дорогую подругу мою. Эта вера от пули меня темной ночью хранила. Радостно мне, я спокоен в смертельном бою, знаю, встретишь с любовью меня, чтоб со мной не случилось. Смерть не страшна, с ней встречались не раз мы в степи. Вот и теперь надо мною она кружится. Ты меня ждешь и у детской кроватки не спишь, и поэтому знаю, со мной ничего не случится. Кроватки не спишь, и поэтому знаю, со мной ничего не случится.